მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ახალი ამბავი მაქვს, აი ესეთი რაღაცა დაემართა ჩემ ტელეფონს. ხო და დაფინა, მყავდა აშვებული და ვოლიერს ვალაგებდი. მაგიდაზე დავტოვე ესე ტელეფონი და რო მოურჩი ყველაფერს. ტელეფონი დამხვდა ძირს შეჭმული. არ ვიცი, აფინამ შეჭამა თუ ხოდამ. აუ, ჩემი ბრალიც არის ტელეფონი მაგიდაზე რო დავტოვე, მაგრამ არაზოს არაფერი არ აუღიათ მაგიდიდან. ერთი კვირის წინ დაახლოებით ეკრანი გავტეხე მეთი თონ რა დამივარდა. წავედი ეკრანი შევცვალე, 170 ლარი მივეცი და ეს დამცავი გადავაკარი რაღაც. ერთი კვირის წინ და დღეს ესეთი რაღაცა დაგვემართა. ამის გაკეთებას აზრი არ აქვს მეგობრებო. 170 ლარი მარტო ეკრანი ღირს, ეს ყდარა ეღირება ღმერთმა იცი და შიგნით რა დაუზიანა. კიდე ღმერთმა იცი. ჩართული იყო, ეხლა არც ირთვება არაფერი. ზარი არ შემოდის, ანუ პლატაც დაზიანებული იქნება და ამის გაკეთებას აზრი ვაფშე არ აქვს. ავი, თუ იმეს სურვილი გაქვთ რომ დაგვეხმაროთ, აღწერაში დავტოვებ ანგარიშის ნომრებს საქართველოს და თბილისის ბანკის. ეს იყო ჩვენი კამერაც, ტელეფონიც. აი ცირო შევიძენ, გავაგზელებ გადაღებას რა, სხვა გზა არ მაქვს. აი ესეთი შეჭმულია. Note 8 Pro არის. კარგით მეგობრებო. დავადროებით.